შემდეგი თემა გახლავთ, გამოკვეთილი ასოები და გრაფიკული სათაურები. გამოკვეთილი ასოები და გრაფიკული სათაურები გვჭირდება იმ შემთხვევაში, როდესაც გვაქვს რაიმე ტექსტი. მოდით მაგალითად მოვძებნოთ რაიმე ტექსტი, დავაწყობი F1 კლავიშს, გამოიძახება search-ში, ავირჩევ რომელიმე ტექსტს, მაგალითად თოთ New in Microsoft 2007, Ctrl C, OK, Ctrl V, ანუ paste. Paste-ის ოფშენის ღილაკის დროს მივცემნო Keep Text Only და მხოლოდ ტექსტი გადმოიტანოს და მოდით ნახოთ შემდეგი რამ. Text-ი საკმაოდ დიდია, მაგრამ ჩვენი ობიექტი არის მოთავსებული ქვემოთ. Format-ის menu-ს გამოძახების დროს, ანუ ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ ეს ობიექტებიც დავაჯგუფოთ, ანუ მივცეთ group-ი, როგორც ხედავთ უკვე დაჯგუფდნენ. Da, გადმოვიტანოთ ყველაფერი ეს პირველ გვერდზე. Როგორც ხედავთ, უკვე წვეტილი ხაზები აღარ არის საჭირო view-ში გავუთიშოთ. Როგორც ხედავთ, ეს ტექსტი გარშემო არ მოაჯდა, ასე ვთქვათ, ტექსტს. Ამისათვის ავირჩიოთ შემდეგი ბრძანება. Format menu-ში text wrap-ი და მივცეთ square-ი და აი გარშემო დაჯდა ის. Მოვნიშნოთ პირველი სიტყვა Microsoft Office და ავირჩიოთ ბრძანება drop copy ერთი წუთით ნახოთ insert-ი და აი menu ბრძანება drop copy. Drop copy-ს არჩევის დროს თქვენ გაქვთ ორი ვარიანტი, ერთი ამ სტილის, მეორე ამ სტილის. რომელსაც გნებავთ, იმას აირჩევთ. ან drop cap option-ი, სადაც აირჩევთ რომელი ვარიანტი გნებავთ და თუ აუშვათ ავირჩევთ ამ ვარიანტს, მაშინ line drop site იყოს, ანუ რამდენით იყოს დაშორებული და distance from text-ი, ხო? ანუ დაშორება text შორის. მაგალითად აი ესეთი. Შეგვიძლია შევცვალოთ option-ში დავუშვათ, დავაპატარაოთ და ხაზი იყოს ისევ ისეთი. Აი ესეთი. Როგორც თქვენ გნებავთ. Drop cap-ი მხოლოდ ესთეტური რამ არის. Ასევე შეგვიძლიათ ფონტი აირჩიოთ და თქვენთვის სასურველი ფონტით გამოხატოთ ის. Ну, ასე მაგალითად, ну, ამ ფონტით არ გამოიხსახა, იმიტომ რომ რაღაცა გაუგებარი ფონტი გახლდათ. Მოდით ნახოთ რაიმე სხვა ფონტი. Მაგალითად აი ესეთი. Окей. Ну, სადნა განსხვავებული ფონტი გამოდგა. თუმცა შეგვიძლია დავდგეთ, მოვნიშნოთ როგორც ჩვეულებრივი ტექსტი და გამოსული ფონტიდან ავირჩიოთ თქვენ ჩვენთვის სასურველი სტილის ფონტი. Და მივნიშნოთ ყველა ის პარამეტრი, რა პარამეტრიც ჩვენ ვიცით და გვაქვს და შეგვიძლია გამოვიყენოთ. Გარდა ამ ფუნქციისა, ჩვენ გვაქვს ასევე ამ თავში ასახსნელი ფუნქცია, რომელსაც ქვია insert menu-ში ბრძანება word art. Word art-ის ჩამოშლის შემთხვევაში შეგვიძლია ავირჩიოთ თქვენთვის სასურველი ფორმა, მოდით ავირჩიოთ ესეთი. ჩავწეროთ გამოსულ მენიუში your text here, მაგალითად დავწეროთ გიორგი. Просторат татукиш ფილი. მივცეთ ოკეი, ტექსტის ფონი ტი რა თქმა უნდა შეგვიძლია შეერჩიოთ, მივცეთ ოკეი და აი როგორც ხედავთ ეს ტექსტი ესე დაიბეჭდა. თუმცა მე სპეციალურად ავკრიფე ეს ტექსტი 2007-ის ფორმატში K, ანუ უნიკოდის დახმარებით. როგორც ხედავთ word art-ი არ გამოჩნდა. ეს პრობლემა გვაქვს და მისი მოგვარება შესაძლებელია შემდეგი ფორმით. მასზე თუ დავდგებით, გამოვა format menu და აქ გვაქვს ისევ edit text-ი. აუცილებლად უნდა მოვნიშნოთ ეს. წავშალოთ ქართულად აკრეფილი unicode-ის ტექსტი, გადავიდეთ ინგლისურზე და ამკრიფოთ ინგლისურად გიორგი და თუკიშვილი. ეს ტექსტი მოვნიშნოთ და მივცეთ რომელიმე ქართული ფონტი, მაგალითად აკად ნუსხური. ნახოთ აკად ნუსხური ერთი წუთით. აკად ნუსხური გამოვიდა, ოკეი და როგორც ხედავთ ის ჩაჭდა. აქვე შესაძლებელია spacing-ის გაზრდა, შემცირება ნორმალური, ანუ ასოებს შორის. შეგვიძლია ეს წავშალოთ, გამოვხდოთ ნორმალი მაგალითად. თანაბარი ასოები, სიგრძეში განლაგება ასოების,
ცენტრირება მარჯვნივ მარცხნივ ორივე მხარეს თანაბარ სიმაღლეზე ასოები ყველანი ერთად, ანუ სიმაღლეში და სიგანეშიც. ასევე შეგიძლიათ აირჩიოთ კიდევ სხვა ფორმატები, რომელიც თქვენთვის მისაღებია. შეცვალოთ შეიფები, რაც უკვე ვიცით, გამოვიყენოთ ეს მენიუები, რომლებიც ვიცით და ყველა ის ფუნქცია, რაც ძირითადად ხდება ფიქჩერზე და შეიფზე და ასე შემდეგ, გამოვლინდება აქაც ავტომატურად. Amiti Word Art-ის ახსნაც დამთავრებულია. Ვფიქრობ, ეს ძალზედ მარტივი საკითხი გახლდათ.